სამედიცინო საქმიანობის რეგულირები სახელმწიფო სააგენტოს ყოფილი უფროსი გია თვალავაძე კვლავ ჩაფიძის გული ცენტრში რჩება. თვალავაძის ოჯახის წევრების მოთხოვნით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას არ გასცემენ. როგორც გუში მისმა ადვოკატმა განაცხადა, ჯანდაცვის სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნის ჯანმრთელობის მდგომარეობა არასახარბიელოა. შეგახსენებთ, რომ გია თვალავაძე ციხიდან ჩაფიძის გული ცენტრში 26 სექტემბერს გული შეტევით გადაიყვანეს. თვალავაძეს და კიდევ 5 პირს სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება შეედებათ ბრალი. თბილისის საქალაქო სასამართლომ მათ ახლოეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა.